ოცნების ახალი წევრები მინდა კარგად გაგაცნოთ. ერთი არის აი ეს. ლუკა ძაძამია. ლუკაც ჩვენი გუნდის ახალგაზრდა წევრია. ფლობს რამდენიმე უცხო ენას, მიღებული აქვს არაერთი ჯილდო. და აი ეს სულ ახლახანს აქციებზე ჩვენს გვერდით იდგა. ისე ვიბრძვის თავისუფლებისთვის, ისე ვიბრძვის თავისუფალი გამოხატულებისთვის და სირცხვილი არის, რომ ეს მესამე თაობაზე გადადის. და სხვათა შორის სიხარულით აზიარებდა ფოიერვერკის სროლას. ანუ იმას, რის გამოც დღეს ხალხი ციხეშია. მეორე არის აი ეს. ოთარ ჩრდილელი, პოლიტიკოსი, საქართველოს პარლამენტის ორი მოწვევის წევრი. იცით ანიშნეს ჩემზე, რომ აი ესე დააკავეთო. ამაზე რა თქმა უნდა ამ ოჯახის სიწმინდის დამცველმა ხმა არ ამოიღო. ასევე ოცნების სხვა ახალგაზრდა წევრები არიან ხალხი, რომელთა ნაწილი კომკავშირელებივით გამოწყობილები დადიან და ყველა არაკაცურ საქციელს ამართლებენ. ნაწილი კი ტიტუშკად დაყვება. ზოგი უნივერსიტეტში მიდის ტიტუშკად, იტყუება გამოცდა მოქვსო და არც კი იცის რისი გამოცდა აქვს. რატომ? გამოცდა მქონდა? რა საგანში? რა საგანში გეტყვით ეხლავე. ზებრად არ იცი. ზებრად არ ვიცი. შენ მართლა ადი ქალო. გარაშენდი აქედან ნაძირალა კიდე. ზოგი ჯერ კაცობას ზიდებს თავს. მე როგორ უნდა შემაშინო. და ხან გოგოებს ცემს, ხან ქალებს ასე აგინებს. გააჯვი რა შენ. გოცირ დამემუქ. და ხან ჩვენებებს წერს, რის გამოც ორ ბიჭს იჭერენ. სასამართლოში შევხვდები რა. და ზოგი გოგოებს აფურთხებს გაქცევისას. შეაფუთხე. გოგო შეაფუთხე, გადაღებულია.